შენ გჯერავს ახლა? ავარიული სოსისი უნდა იყოს. მართლა შენ გჯერავს რომ აქ სოსისი სამნავში. აბარა გოგო. მინე რცი გადმოსწ. ისე ოთხილანი ახლა ორი ცალი რო შევწამოთ. მაგის ფულია რა. იგი საერთოდ ალბათ. მაგრამ იქ სხვა გემოა. ужас. Twins აგიყვანდნენ იმაზე. გამოსასწორებელ კოლონიაში. ნელა. ასე კარგი რომ ხდება. გამოვიდა. აგე ნორვეგიული. ჩვენ ნორვეგიული არა. ფეთისიდიო. ბელარუსი მაღაზია. აი ისინი ყალბა. მე вообще მაგას მუშინ წოფტები. ან ტკბილი, ან ვაფლი კი, ახლა ვაფლია და ტკბილი მაგრამ ეს ძალიან ტკბილი. აი სანვარაში. იგი ეს ყალი ვიტაი. მოდამი ახლა 40 საფუს მივიღეთ ძალიან. ლავაში. ერთიანი ლავაში ნახვა, ცოტა დაჭერია 3 წელი მეტი. შენ წაი ლავაში მე ციგარ. ნიკა საათს სიგარეტი ორი პაჭკა. არის? აა ერთი პაჭკა აგერა ხა იყო და იგი არის.